მოგესალმებით, ჩამოძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია და დღეს კვლავ დენდრობიუმ ნობილეს დღე გვაქვს. წინა ვიდეოში შეგვიდით, რომ როგორც კი გაიშლებოდა ჩემი აპოლონის მშვენიერი თეთრი აპოლონის ყვავილები, გადავიღებდი ვიდეოს, მაგრამ როგორც ხედავთ, ჯერ კოკრები გაშლილი არ არის და მე ვეღარ ვითმენ, მინდა წარმოგიდგინოთ და კიდევ ერთხელ დავადასტურო ის ფაქტი, რომ აი როგორც ხედავთ, დენდრობიუმს იმისათვის, რომ მოვახდინოთ ყვავილობის პროვოცირება, სჭირდება აუცილებლად მოსვენების პერიოდში გრილ გარემოში ყოფნა. გაჭრა ამ მეთოდმა მე უკვე შემიძლია თამამა დავადასტურო და პლუს ამას დამატებით კიდევ გავეცანი სხვადასხვა ინფორმაციას და ქალბატონები და ბატონები, რომლებთაც ასევე აქვთ დენდრობიუმ ნობილე, ადასტურებენ, რომ დენდრობიუმს სჭირდება სიგრილის მოწყობა მოსვენების პერიოდში. მეგობრებო, ვინც პირველად უყურებთ ამ ვიდეოს დენდრობიუმების შესახებ და ვისაც უკვე აქვს ნანახი ჩემი ვიდეოები დენდრობიუმების შესახებ, შეგახსენებთ, რომ არსებობს უკვე მთელი პლეილისტი, ეგრეთ წოდებული დენდრობიუმ ნობილე შესახებ და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახილის ნიშანი. ესე რომ კამერა გასწორდეს, ამიტომ ძახილის ნიშანი, სადაც იქნება ლინკი ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით. ასევე ვიდეოს აღწერილობაში ნახავთ ლინკებს ძალიან კარგ ქართულენოვან საიტზე ყვავილები ჯი, სადაც ასევე უხრად არის ინფორმაცია დენდრობიუმ ნობილეს შესახებ. და რა თქმა უნდა, ვისაც ჯერ არ გამოგიწერა ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, ხოლო ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ დააჭირეთ და ჩვენ ვიქნებით მეგობრები. ვაგრძელებ. სხვა ვიდეოებში მაქვს ინფორმაცია ჩაწერილი კვებისა და მორწყვის შესახებ, მაგრამ აქ ძალიან ზოგადად შევეხები. ძირში ჩაყრილი მაქვს გრანულებიანი სასუქი ოსმოკოტი და პერიოდულად ვკვებავდი ამ ორქიდეას ფოთლებიდანაც HB-1-ით, ისე როგორც სხვა დანარჩენ ორქიდეებს. მორწყვა. რაც შეეხება მორწყვას, ვრთხილად და ძალიან ძუნწად, ესე რომ ვთქვათ, და აგერ კაშპოშით დაბლა მაქვს წყალი ჩასხმული, ეს იმისათვის, რომ ამ ორთქმილმა წყალმა შექმნას მცენარის გარშემო გარკვეული ტენიანობა. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ეს მცენარე ისევ უნდა გავდგარ გრილ ადგილზე, იმიტომ რომ უფრო დამთვარ სათავსოში გამოტანა გამოიწვევს ყვავილობის პროვოცირებას და მე მირჩენია, რომ კოკრები კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. და კიდევ რაც ძალიან საინტერესოა, მე შევამჩნია ახალი კოკრები. ახალი კოკრები, მათ შორის ძველ ბულბებზე, ეს არის ძველი ბულბა, რომელსაც არ უყვავილია მართალი გითხრა და აგერ ერთი ცალი კოკორი აქვს. და აი ამ გრძელ ბულბებზეც დაბლა მუხლზე თუ მუხლაგზე, როგორ არის სწორი, არ ვიცი, სადაც არ ქონია საყვავილე, გამოიტანა კოკორი. აი ეს არის საყვავილე პატარა, როგორც ხედავთ. და რა კიღა ვამჩნევ, რომ კიდევ აპირებს კოკრების გამოტანას, ამიტომ ისევ მაქვს გადმული გრილ პერიმეტრზე. ჰაერის დათბობასთან ერთად უკვე გაზაფხულია და ნელ-ნელა თბება. გათბება ის სათავსოდ, სადაც დენდრობიუმი მაქვს გადგმული და შემდეგ უკვე შემოვიდან სხვა ორქიდეებთან. ჯერჯერობით აქ მინდა დავასრულო, შემდეგი კადრები იქნება უკვე კოკრების გაშლის შესაბამისად. თქვენ რაც მთავარია, არ დაგავწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, რადგან უკვე მცენარე გაიშლება მალე და მომავალი ვიდეოც იქნება მალე. და აი, დადგა ის დღე, როდესაც მშვენიერმა აპოლონმა საბოლოოდ გაშალა თავისი მოთეთრო მოკრემისფრო მომწვანო კვირტები, ყვავილები ნელ-ნელა იზრდებიან ზომაში და უფრო მეტად თეთრ ფერს იძენენ და თუ კარგად დააკვირდებით, შუაში აქვს მოყვითალო გული, პატარა მომენისფრო, მოვარდისფრო წერტილებით. დროთა განმავლობაში ამ ყვავილებმა უფრო მეტად ზომაც უნდა გაიზარდონ, ფერიც უფრო მეტად თეთრი, მკვეთრი თეთრი უნდა გახდეს და სულ ცოტა, თუ წინა წლის გამოცდილებას გავიზიარებ, სულ ცოტა ორი თვე მაინც უნდა იყვავილონ. წესით დენდრობიუმ ნობილეს ყვავილობის ხანგრძლივობა საშუალოდ არის ორი თვე წინა წელს, ზუსტად ერთი წლის წინ, როდესაც ეს მცენარე შევიძინე, ორ თვეზე, ორი თვე და სამი კვირა შეძენიდან, ორი თვე და სამი კვირა განაგრძობდა ყვავილობას.
მეგობრებო, ქართველი ორქიდეომანები ჯერ მხოლოდ ახლა ვიწყებთ დენდრობიუმთან დაკავშირებული მოვლის გამოცდილების დაგროვებას. და ძალიან მნიშვნელოვანია, თუ თქვენ, ვინც ამ ვიდეოს ნახავთ და ვინც დაინტერესებული ხართ დენდრობიუმის მოვლით და ვისაც უკვე გაქვთ გარკვეული გამოცდილება და ესეთი ადამიანები არსებობენ, ნამდვილად ვიცი, გაგვიზიაროთ, დაგვიკომენტაროთ და გვითხრათ, როგორ ჯობია, რომ მოვიქცეთ, რომ ჩვენს მცენარეს უკვე მეორე წელსვე ჰქონდეს სახლის ყვავილობა და ჰქონდეს უხვი ყვავილობა. ჩემი ინტერესი არის ის, რომ შემდეგი წელი, როდესაც დადგება, ამ მცენარეს ჰქონდეს რაც შეიძლება უხვი ყვავილობა. რა თქმა უნდა, მე ეკმაყოფილი ვარ და არ ვმალავ ჩემ სიხარულს, რომ საერთოდ ეს მცენარე გაყვავდა და მას აქვს სახლის ყვავილობა, რადგან ხომ გითხარით, როგორც გითხარით, საქართველოში ჯერ მხოლოდ ახლა ვაგროვებთ დენდრობიუმ ნობილესთან დაკავშირებული მოვლის თავისებურებების დაგროვებას. მეგობრებო და არხი სტუმრებო, თუ თქვენ პირველად ნახულობთ ვიდეოს დენდრობიუმთან დაკავშირებით და საერთოდ პირველად მოხვდით ამ არხზე, მაშინ შეგიძლიათ გაეცნოთ სხვა მასალას, თემატურად დენდრობიუმებთან დაკავშირებული ვიდეოები და პლეილისტი გამოჩნდება ზედა მარჯვენა კუთხეში ვიდეოს თავში, ძახილის ნიშნის ქვეშ დამალულ ლინკში და ასევე თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ სტატიებს დენდრობიუმებთან დაკავშირებით ძალიან კარგ ქართულენოვან საიტზე ყვავილები.gr და ყველა სტატიასთან დაკავშირებული ლინკი გამოჩნდება ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში. და რა თქმა უნდა, რას ვაკეთებთ, რომ ჩვენ პერიოდულად გავეცნოთ ხოლმე სხვადასხვა ვიდეოებს. ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რა ფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ჩვენ არ მეგობრობთ, მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ შეგიძლიათ დააჭიროთ და გააქტიუროთ ეს არხი თქვენთვის. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არ მინდა გამომჩეს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მეგობრებო, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება დენდრობიუმ ნობილესთან დაკავშირებით, რადგან ჩვენ უკვე საკმაოდ ბევრი გვყავს ორქიდეომანი, რომელმაც იცის როგორ მოუაროს ფალენოფსის, მაგრამ დენდრობიუმების ფლობელები ჯერჯერობით შედარებით ვართ ცოტა. და ასე ერთმანეთთან კომუნიკაციით ჩვენ შეგვიძლია ეს სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.